ჩემს უკან ცხინვალია და ოკუპირებული ცხინვალის რეგიონი. აგერ სულ რამდენიმე მეტრში. ყველა დევნილს ალბათ განსაკუთრებული ტკივილი და განსაკუთრებული განცდები აქვს, როდესაც ოკუპირებულ ტერიტორიებს ხედავს. მე მართალია აფხაზეთიდან ვარ დევნილი, მაგრამ ზოგადად დევნილობა, ტერიტორიების დაკარგვა განსაკუთრებით გულზე ახლოს ხდება როგორც დარწმუნებული ვარ ნებისმიერ ქართველს. ჩვენ უნდა გვახსოვდეს ისტორია, უნდა გვახსოვდეს ის, რომ ომი 7 აგვისტოს დაიწყო, უნდა გვახსოვდეს ის სასტიკი დანაშაულები, რომლებიც რუსეთმა ჩვენი ხალხის, ქართველების წინააღმდეგ ამ ტერიტორიაზე და არა მარტო ჩაიდინა. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, ვინ იყო ჩვენი მტერი, ვინ არის ჩვენი მტერი და წარსულის გააზრებით უნდა ავაშენოთ მომავალი. ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით და ვნახავთ იმ ისტორიულ ძეგლებს, იმ ისტორიულ ადგილებს, რომლებიც დღეს დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზეა. ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ჩვენი წარსული, ხშირად უნდა ვისაუბროთ ოკუპაციაზე და იმაზე, თუ რა ხდება ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე.